Cartuli politici scoilaze, ara ordinaluri politicosi Londonși moulodnelat gardaițola. Și să zic, aha, pentru că ți-și face dule pe bida, cat are boli reforme pe kidev, dithan, sadaui, osmagram, isrum, lexic, eti umorit, da, prida, pirobit, camer, ce oda, es udaua. Sau că s-a gătit misida medii surtier topat. Isari cu adulii respondenti, magram, hvela jurnalististui, s-a surul de sa interesul musa obrat ce boda. Aha, pentru că ți-e ormuz de trametit, li scarda ițola. Cap, halco. Kinovarskuavi ara, magram sakartveloshi dabrunebis shemdeg Kaha Bendukidze kartuli politikis qvelaze originalur figurat iktsa. Mediastan da politikosebtan urtiertoba mudmevat ganqvis sagani iqo. Თავისუფალ უნივერსიტეტის ფოიეში მთელი დღეა სანთლები არ ქრება. Უნივერსიტეტის დამფუძნებლის კაბინეტი ცარიელია. კახა ბენდუკიძის სახელზე ქართული და უცხოური პრესა დღესაც მიიტანეს. ბენდუკიძის პრესისადმი დამოკიდებულება კაბინეტში შესვლისთანავე თვალშისაცემია. დაუვიწყარი ფრაზები და ჩარჩოში ჩასმული პოლიტიკური წარსული. Თავისუფალი უნივერსიტეტის დამფუძნებლის სამუშაო მაგიდაზე ავსტრიელი ავტორის 60 წლის წინ დაწერილი ნაშრომი დევს. დღეს უნივერსიტეტში იხსენებენ, რომ ბენდუკიძე ამსხვრევდა ბიუროკრატიას. Შეეძლო ფსიქოლოგად ემუშავა თავის თანამშრომელთან, რიგრიგობით დაენა, უბრალოდ შეხვედროდა და საათები დაეხარჯა, უბრალოდ რომ გაეგოთ თითოეულ ადამიანს, რა უჭირდა, უხინდა, რაზე ფიქრობდა. Araordinaluri pirovneba, romelmac qvelaze didi investitsia ganatlebashi chado. Asetia shepasebebi, romelic dges universitetshi ketneba. Es adamiani qovts stilobda, adamianebistvis mietsa is, rats aklia chvens kvepanas, chvens akhalgazrdebas da qvelanaira stilobda, ro ganevitarebina saganmanatsebo sistema. Kaha Bendukidzis khsovnas dges tsutieri dumilit pativi miages parlamentis khdomazec. Gantskhadeba David Usupashvilma gaaketa. Batoni Kaha გახდათ მართლაც არაორდინალური პიროვნება, რომლის ღვაწლს, რომლის საქმიანობას მომავალი კიდევ უკეთ გამოაჩენს. Კახა ბენდუკიძის გარდაცვალების ფაქტს პარლამენტში სიტყვით გამოსვლის შემდეგ გამოეხმაურა პრეზიდენტი. Მინდა მიუსამძიმრო ბატონი კახაბერის ოჯახს და აგრეთვე მიუსამძიმრო მის კოლეგებს, რომელთაც დაკარგეს თავიანთი მეგობარი. ჯერჯერობით უცნობია, როდის ჩამოასვენებენ ბენდუკიძეს დიდი ბრიტანეთიდან. ეკონომიკის ყოფილ მინისტრს და თავისუფალი უნივერსიტეტის დამფუძნებელს თბილისში დაკრძალავენ.